გაერთიანების ოპერაციის შესრულებას შეძლებს ღილაკით გაერთიანება. მაგალითისთვის გავაერთიანოთ ორი ავტომობილი, მოვნიშნოთ შესაბამისი ჩანაწერები და დავაჭიროთ ღილაკს გაერთიანება. გამოსულ ეკრანში მოცემულია ჩვენს მიერ არჩეული ძირითადი საშუალებები. შემდეგ გვერდზე მივუთითოთ ახალი გაერთიანებული ძირითადი საშუალების მონაცემები, მივუთითოთ კოდი, დასახელება, რაოდენობა, შეავსეთ დანარჩენი ველები. დავაჭიროთ ღილაკს შემდეგი, გამოსულ ეკრანზე მივუთითოთ გაერთიანების ოპერაციის შესაბამისი მონაცემები. ოპერაციის შესანახად დავაჭიროთ ღილაკს დასასრული. ძირითადი საშუალების გაერთიანების ოპერაციის დასრულების შემდეგ ეკრანზე იხილავთ ახალი დამატებული ძირითადი საშუალების ეკრანს. თქვენ შეგიძლიათ შეიტანოთ დამატებითი ინფორმაცია. გაერთიანებული ძირითადი საშუალებები მიიღებს წითელ შეფერილობას, ველში დახურვის თარიღი, მიეთითებათ ოპერაციის თარიღი და მოინიშნებათ ველი დახურულია გაერთიანების შედეგად. აქვე გამოჩნდება ახალი დამატებული ძირითადი საშუალება შესაბამისი რაოდენობით და თანხებით. გაერთიანების ოპერაციის მიერ შესრულებული საბუღალტრო ოპერაციები შეგვიძლია ვიხილოთ მენიუში ბუღალტერია, გატარებები. მოვძებნოთ ძირითადი საშუალების გაერთიანების ოპერაცია, იხილავთ შესაბამის გატარებებს.